თებერვალს სტრასბურგში ევროპარლამენტში ევროკავშირის საქართველოს ასოცირების საპარლამენტო კომიტეტის მეცხრე სხდომა გამართა, რომელსაც საქართველოს მხრიდან დავით სონგულაშვილი, ევროპარლამენტიდან კი მარინა კალიურანდი ხელმძღვანელობდნენ. კომიტეტი განიხილავდა საქართველოსა და ევროკავშირ შორის ურთიერთობებს, ასოცირების შეთანხმების განხორციელების მიმდინარეობას, დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების სფეროში არსებულ პროგრესს და ასევე არაერთ მნიშვნელოვან საკითხს. ქართულმა ოცნებამ არ დაუჭირა მხარი არცერთ შესწორებას, რომელიც წარადგინეს ევროპარლამენტის წევრებმა კომიტეტის საბოლოო დეკლარაციის მისაღებად, რომელსაც ასევე მხარს ოპოზიციის წარმომადგენლები უჭერდნენ. საბოლოო ჯამში კი სხდომა ერთობლივი დოკუმენტის მიღების გარეშე დასრულდა. საკითხის შესახებ უფრო ვრცლად პოლიტოლოგი გია ჯაფარიძე გვესაუბრება. ბატონო გია, პირდაპირ ეთერში ყავს. საღამშვიდობის და ბატონო გია, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი გაცემის სტუმარი. აუცილებლად საუბარია დავიწყოთ იმ დოკუმენტზე, რაზეც ვერ შეთანხმდნენ. მაგნიშოს ხდომაზე დავიწყოთ იქიდან, რა პრინციპული შეუთანხმებლობა დაინახა ამ შემთხვევაში მართველი პარტიის წარმომადგენლებმა და ვისაუბროთ იმაზე ამ დოკუმენტის მნიშვნელობის შესახებ, თვითონ ამ დოკუმენტის მიღება რას განაპირობებს და რა შედეგებს მოიცავს უკვე საომალო პერსპექტივაში. კიდევ ერთხელ საღამშვიდობის მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. იმდენად ესეთი დიდი კითხვა დამისვით, ამისთვის მთელი საღამოსეთია არ გვეყოფა ხო, ანუ რა დოკუმენტზე არის საუბარი, ამის მე მგონი ამის ახსნის დრო არ გვაქვს. ეს გეტყვით, რომ ბატონმა ოთარ კახიძემ ძამსლად და კარგად მიმოიხილა ეს თავისი ჩართვაც ჰქონდა Facebook-ზე და ასევე თავის პოსტებში. მოკლედ საუბარი არის ჩვენ როგორც ვიცით, ჩვენ ვართ ევროპის კავშირის ასოცირებული წევრები, ასე ვთქვათ, გვაქვს ევროპის კავშირთან ასოცირების ხელშეკრულება. ვიცით, რომ დიპლომატიაში რამდენიმე ასე ვთქვათ ის არსებობს რა უწოდოთ მიმართულება. ერთი არის საპარლამენტო დიპლომატია, აი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის საპარლამენტო დიპლომატიის ნაწილი. არსებობს ასოცირების კომიტეტი ჩვენ საქართველოს პარლამენტსა და ევროპის კავშირის პარლამენტ შორის, სადაც თუ ევროპის კავშირის პარლამენტის მხრიდან არიან წევრები და საქართველოს პარლამენტის მხრიდანაც არიან წევრები, იმის პროპორციულად თუ როგორ არიან პოლიტიკური პარტიები წარმოდგენილი. შესაბამისად ჩვენი მხრიდან ამ ასოცირების კომიტეტში ქართულ ოცნებას აქვს რასაკვირველი აბსოლუტური უმრავლესობა, ოპოზიციური პარტიები წარმოდგენილი არიან სულ ორი წევრით. ამ კომიტეტის ხდომები იმართება წელიწადში ორჯერ და როგორც წესი მთავრდება ერთობლივი დოკუმენტით, რომელსაც შეიმუშავებს ევროპის კავშირის პარლამენტის მხარე და ნუ ერთად ნუ უყრიან კენს, ქართული მხარე ან დაეთანხმება ან არ დაეთანხმება, ნუ ამ შემთხვევაში არ დაეთანხმა და ეს ერთობლივი დოკუმენტში არის ასახული ის პროგრესი, რომელიც საქართველოს შეიძლება ჰქონდეს ან შეიძლება არ ჰქონდეს ევროპული ინტეგრაციის გზაზე. ნუ ამ ტექნოლოგია ამჯერად ვერ შედგა, ვერ შეთანხმდა ამ ერთობლივ დოკუმენტაციაზე და აი როგორ აისახება, რას ნიშნავს ეს ფაქტი და როგორ აისახება ჩვენს ქვეყანაზე? ხო, მოდი ვიტყვი, რომ ესე იგი პირველი შემთხვევაა, რომ ასეთი შეთანხმება ვერ შედგა, ანუ ჩააგდო ქართულმა მხარემ. ანუ რა ჩააგდო ქართულმა მხარემ? ესე იგი იმ შემოთავაზებულ ვარიანტში კონდა ჩვენს მხარეს შენიშნები ექნებოდა მეორე მხარესაც და მოკლედ ეს შეხება ბევრი რო აღარ ვისაუბროთ, მოკლედ ეს შეთანხმება ვერ შედგა. ჩააგდო ან როგორც ჩანს ქართულ მხარეს კონდა იმედი, რომ როგორც მანამდე მომხდარა, ისე მოხდებოდა და ანუ ევროპის კავშირის პარლამენტი გაითვალისწინებდა ყველაფერს იმას, რასაც მანამდე წინა შემთხვევებში ითვალისწინებდა და ეს დოკუმენტი მაინც იქნებოდა მიღებული, მაგრამ ამჯერად ეს ასე არ მოხდა. ხა 2013 წლიდან მე მგონი არის ამის დამალო, 2013 წლიდან ყოველთვის საუბრებში ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოები, პარტნიორი ორგანიზაციები, პარტნიორი მხარეები ყოველთვის
აღნიშნავდა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება არ გამოირჩეოდა ესეთი მაღალი კომპეტენციით, სამწუხაროდ ეს კომპეტენცია სულ უფრო და უფრო იკლებდა. ეხლა ამას ძალიან ბუნებრივი ამბავია, ხო, ეხლა თქვენ რომ შეგხვდეთ სადმე სულელი პირდაპირ პირში არ ეთქვით, რომ სულელია, არც თქვა უწიგნურს რო ხვდებით პირდაპირ, არ ეუბნებით, რომ უწიგნურია, მაგრამ რომ გამოხვალთ იტყვით, რომ ეს უწიგნური ან ეს სულელია, ხო? Ну ასე ხდებოდა ქართული ოცნების შემთხვევაში, რასაკვირველია თავაზიანობა, ეტიკეტი, დიპლომატია მოითხოვდა, რომ ამას ეხლა პირდაპირ პირში არ ეთყოდნენ, ხო? რომ ხა არაკომპეტენტურები ხარ და მართვა არ იცით და უნაროები ხარ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მანამდე ეს ყველაფერი მათ იცოდნენ, სხვებთან საუბარში ამას ისინი აღნიშნავდნენ, მაგრამ მანამდე იქიდან გამომდინარე, რომ ისინი მართლა ჩვენი მეგობრები არიან და მართლა სურთ, რომ იხილონ დემოკრატიის კონსოლიდაცია და იხილონ ევროპული ინტეგრაციის გზაზე საქართველოს პროგრესი, ამ რაღაცეებზე ასე თქვა თვალის დახუჭვა ხდებოდა, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში არათუ თვალის დახუჭვა არ მოხდა, არამედ მეტიც მათ პირდაპირ ჰქონდათ, როგორ ჩანს, საუბარი ქართული ოცნების დელეგაციასთან, რომელსაც თან გენერალური მდივანი ახდა, მას იქ საერთოდ არ ეხებოდა იქ ყოფნა, ის იცით, რომ ქალაქის მერია, ქალაქის მერობა ადგილობრივი თვითმმართველობაა და არანაირი კავშირი არც პარლამენტთან და მით უმეტეს არც ასოცირების კომიტეტთან მას არ აქვს, ანუ როგორ გითხრათ, მაღალი რანგის დელეგაცია გააგზავნეს იმისთვის, რომ ევროპელი კოლეგები, ჩვენი ევროპელი პარტნიორები დაერწმუნებინათ იმაში, რაშიც დარწმუნება უბრალოდ შეუძლებელია, ხო? ისინი უბრალოდ თეთრზე ეუბნებოდნენ შავს. ეს თქვენს კიდევაც ევროპის პარლამენტის წევრებმა შეგიძლიათ ნახოთ მათი უამრავი ტვიტი, თან არც ამ ტყუილის გასაღება არ გამოდის, რომ ეს მხოლოდ სახალხო პარტიის თემა იყო, ნამდვილად არ იყო სახალხო პარტიის თემა, უფრო მეტიც აქტიურობდნენ პირიქით ევროპელი სოციალისტები და შეგახსენეთ, რომ ქართული ოცნება არის ზუსტად ევროპული სოციალისტური პარტიების ოჯახის წევრი, ანუ როგორ გითხრათ, იმავე ოჯახიდან გამოჩენილი პოლიტიკოსები უფრო მეტი კრიტიკით გამოირჩეოდნენ, იყვნენ მწვანეები, იყვნენ, მოკლედ არ დარჩა თითქმის არც ერთი ფრაქცია ევროპის პარლამენტში, რომლის წევსაც კრიტიკული შენიშვნები არ ჰქონდა საქართველოს ხელისუფლების მიმართ. ეხლა თქვენს კითხვას რომ დაუბრუნდეთ, მარკეტა გრიგოროვამ ტვიტზე დაწერა კიდევაც, რომ ეს ჩვენი, ასე ვთქვათ, ჩვენი ეს ქმედება არ არის მიმართული ქართველი ხალხის მიმართ და ჩვენ პირიქით ვიცით, რომ ქართველ ხალხს უნდა ევროპული ინტეგრაცია და ამ გზაზე მათ წარმატებას უსურვებს, მაგრამ ეს არის ჩვენი გაფრთხილება საქართველოს ხელისუფლების მიმართ. მესმის ეს ყველაფერი, თქვენს კარგად გესმით, მაგრამ ისიც უნდა გესმოდეს, რომ საქართველოს სახელმწიფოს წარმოადგენს მისი ხელისუფლება. Ну, демократия არის ასეთი, აი ჩვენ ვიცით, რომ დემოკრატია არ არის, ხო, იდეალური მართლობა არ არსებობს. უბრალოდ დემოკრატია არის აქამდე კაცობრიობისთვის ცნობილ ყველა მართლობა შორის საუკეთესო მართლობა. რატომ? იმიტომ რომ დემოკრატიის პირობებში შეიძლება ხალხმა აირჩიოს სულელი, მაგრამ დემოკრატიაშივე დევს მექანიზმი, რომ სულელი ხალხმა გადაირჩიოს არჩევნების გზით. ის რაც ახლა ხდება და ის რაც დაინახეს, ალბათ აქამდე შედავდნენ, მაგრამ ძალიან კარგია, რომ ეხლა მაინც დაინახეს ჩვენმა ევროპელმა პარტნიორებმა, დაინახეს ის, რომ ქართულმა ხალხმა შეიძლება დაუშვა შეცდომა და აირჩია სულელები, შეიძლება აირჩია არაკომპეტენტური მართველები, მაგრამ ეს არაკომპეტენტური მართველები ეხლა ქართულ ხალხს ართმევენ არჩევანის უფლებას. ისინი უბრალოდ აუქმებენ არჩევნებს, ისინი უბრალოდ ტოტალიტარულ ტყუილებს ამბობენ, თეთრზე ამბობენ შავს და პირიქით. დიახ, ბატონო გი, აი გამოხმაურებებს დემოკრატიაში დევს თვითკორექციის მექანიზმი, ასე ვთქვათ, მე შეიძლება დაუშვის შეცდომა, მაგრამ დემოკრატია მაძლევს იმის საშუალებას, რომ შეცდომა გამოვასწორო, ჩვენ ამის საშუალებას გვართმევენ. ეს საშუალება არის არჩევნები, რომ არაკომპეტენტური ხელისუფლება მოქალაქეებმა გადაირჩიონ, ხო? იმიტომ რომ ამას არ ჭირდება კვლევა, უბრალოდ გავიდეთ ქუჩაში, თუ ის არ არის მათი პარტიის წევრი ან არ არის მათ მიერ დასაქმებული ნათესავი და ეს რაღაცა უფრო ფართო დრო ავიღოთ ადმინისტრაციულ ნათესაურ ნათელ მირონული რესურსი თუ არ არის,
საქართველოს ნებისმიერი მოქალაქე არის უკმაყოფილო იმ ხופით, რა ყოფაშიც ჩვენ უკანასკნელი 8 წლის განმავლობაში ვცხოვრობთ, ხო? აი, მოკლედ რომ გითხრა, დაახლოებით აი ამასთან გვაქვს საქმე. ბატონო გია, აუცილებლად უნდა გკითხოთ ასევე ასოციაციების საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე ქართული ოცნების წერმა დავით სონგულაშვილმა თქვა, რომ აღნიშნული დოკუმენტის, თქვა, არ მიიღებით არაფერი დამთავრებულა და შემდეგი ხდომისთვის მომიზადება ქართული მხარეო. თუმცა თავად აქ საუბარი იყო ასევე ოპოზიციის მხრიდან ჩასწორებებზე, რომლებიც სწორედ საუბრობთ, თქვენც ახლა ისაუბრეთ, ეს იყო მართლმსაჯულების გამოწვევები, იყო თქვა არჩევნების საკითხები, რომელიც ძალიან კაფეოდ იყო ხაზგასმული. წინა არჩევნების, წინა არჩევნების, დიახ, და აი ამ საკითხთან დაკავშირებით ის, რომ როდესაც დავით ოღუმაშვილმა თქვა, რომ ამით არაფერი არ დამთავრებულა, მანი გულისხმა ის, რომ შემდეგში უკვე ის, თქვა, მინიშნებები, რაც ევროპის კავშირიდან მოდის რიგი გამოწვევების დასაძლევად, ამ გამოწვევებს ადეკვატურად უპასუხებენ, თუ იგულისხმა ის, რომ რაღაც ოპოზიციის მხრიდან არასწორი ინფორმაცია მიდის მათთან და სწორედ ამ ინფორმაციის გადამოწმებაზე იზრუნებენ? ანუ ქვეყნის შიგნით ეს ტყუილი იყიდება ქვეყნის შიგნით, იმიტომ რომ იციან, რომ ნებისმიერი კვლევი ჩანს, რომ საქართველოს მოქალაქეები ინფორმაციის წყარო საქართველოს მოქალაქეებისთვის ძირითადად არის ტელევიზია. 75% ინფორმაციას იღებს ტელევიზიიდან. ძირითადად ისინი არხებს აკონტროლებენ ნაციონალურ მაუწყებლებს და მათ მიერ კონტროლირებადი არხებიდან მოედინება ეს სიცრუე, რომ ყველაფერი არის კარგა და იქ თითქოს ოპოზიცია რაღაცას ხლართავს და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ ეს ასე არ არის, ეს ტყუილი, ამ ტყუილის გაყიდვას ისევ შეეცდებიან. მე ვერ გეტყვით ეხლა ზუსტად რა იგულისხმა, იმიტომ რომ მართლა არ აი აბსოლუტურად ბურცფელად გეუბნებით, არ მე თვითონ არ ვიცი, ან თვითონ რას ამბობენ, თვითონ არ იციან რას ამბობენ, თვითონ არ არიან დარწმუნებული იმაში რას ამბობენ და წარმოდგენა არა აქვს საერთოდ რა განცხადებებს აკეთებენ. აი ერთ-ერთმა ევროპის პარლამენტის ერთ-ერთმა წევრმა შეგახსენებთ, რომ ეს ქალბატონი იყო ლიტვის თავდაცვის მინისტრი, შემდეგ იყო ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი. ეს არის ჩვენი ძალიან დიდი ხნის მეგობარი, მან ასეთი რაღაცას კითხვა, რომ ველაპარაკები და ვერ ვაგებინებთო პირველად ჩვენს ევროპელ კოლეგებს აღმოხთათ ის, რასაც მანამდეც ამბობდნენ, რომ ველაპარაკებით, მაგრამ ვერ ვაგებინებთ. ეს ინერციით მიდიოდა ეს ყველაფერი, მაგრამ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ ქართულმა ოცნებამ როგორც ჩანს დაინახა, რომ ის კარგავს ძალაუფლებას და აპირებს, რომ ეს ძალაუფლების კონსოლიდაცია მოახდინოს, გააკონტროლოს აბსოლუტურად ყველაფერი, ისი გაკონტროლებაც შეუძლია და ელემენტარულად საქართველოს მოქალაქეებს წაართვას არჩევანის უფლება. ეს არის კლასიკური შემთხვევა სახელმწიფოს მიტაცების, არამარტო არჩევნების მიტაცების. ეს ყველაფერი დაინახეს ევროპელებმა, ანამდე ცხედავდნენ, მაგრამ ეხლა ამოიღეს ხმა ის ყველაფერი, რაც მანამდე ჰქონდათ ნათქვამი და არ იყო გათვალისწინებული ამ ყველაფერზე პასუხი მოთხოვეს და პირველად ამ ჩვენს ურთიერთობებში მოხდა ისე, რომ ჩვენ ეს ერთობლივი დოკუმენტი არ გვაქვს. ეხლა მესმის, რომ რასაკვირველია, ამითი ქვეყანა არ დაქცეულა, ბუნებრივია, და ამ ნაწილში კი ბატონო სონგულაშვილი იქნება, თუ მანამდე სხვები იყვნენ, ის ნაწილი საერთოდ გადადგა და დამოუკიდებელი დეპუტატები არიან, ხო, მანამდე ვისაც ჰქონდა ევროპის კავშირის პარლამენტთან ურთიერთობა, ხო? მესმის, რომ გასაგებია, რომ არაფერი არ დაქცეულა, მაგრამ ეს არის დაქცევის დასაწყისი, ხო? ბატონო გია, ჩნდება ეჭვები და კითხვები, მაგალითად კომპეტენციები რამდენიც აქვს ევროკომისიას და ევროპულ საბჭოს, ესეც გასაგებია, მაგრამ საკითხები დაიძრება ევროპის პარლამენტში, გადავა ევროკომისიაში და მერე გადავა ევროპულ საბჭოში და თუ აქ ქართულ ოცნებაში ამ ილუზიით იკვებებიან, რომ ჩავატარებთ არჩევნებს და ნუ მერე ყველაფერს გამოვასწორებ და ამის მეტი რა ყოფილა და ნახეთ გარშემო მსგავსი რამდენი რაღაცა ხდება, საქართველოს შემთხვევაში ეს ასე არ იქნება, იმიტომ რომ აღმოსავლური პარტნიორი ქვეყნებიდან ჩვენ მართლა ვიყავით ლიდერები, ჩვენ მართლა ვიყავით რაღაცა ერთგვარი მოდელი და ევროპის კავშირსაც უნდა რომ აჩვენოს რაღაცა წარმატების ისტორია, ხო, success story, ხო? როცა ამას ვერ ვაჩვენებთ, ხო, ევროპის კავშირისთვისაც პრობლემა, ამიტომ მე არ მგონია რომ ამან ასე აიაროს, მეტი განცხადებები იქნება, მათ შორის მეტი განცხადებები იქნება ამერიკის შეერთებული შტატებიდანაც. ანუ შტატებიდან იყო, ევროპის კავშირიდან იყო, ამით არ დამთავრდება
სხვა სტატიებიც იქნება, სხვა განცხადებებიც იქნება. რატომღაც ისე ხდება, რომ სულ თქვენს ეთერში მიწევს ხოლმე ამაზე საუბარი. რამდენიმე თვის წინ შეგახსენებთ, რომ მე არ მახსოვს მაშინას თქვენთან მქონდა, მე მგონი ჩართო გითხარი, თუ უფრო მეტი განცხადებები იქნება და აი ისე აგვიხდეს ჩვენ, ისე აგვიხდეს ნატოში გაწევრიანების და ევროპის კავშირში გაწევრიანების ოცნება, როგორც ეს ყველაფერი სინამდვილეში ახთა. ეხლაც გეუბნებით, კიდე უფრო მეტი განცხადებები იქნება, კიდე უფრო მწვავე. აი ამ ყველაფრის ფონზე ბატონო გია, ქართულმა ოცნებამ ლობისტურ კომპანიებთან დაიწყო ხელშეკრულებების გაფორმება. რამდენად შეიძლება ლობისტურ კომპანიებთან თანამშრომლობამ შეცვალოს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების აზრი და მოახდინოს მათზე გავლენა? ერთი სიტყვით გეტყვით, რომ შეუძლებელია, ეს უბრალოდ შეუძლებელია. ლობისტური კომპანიის როლი არის ის, რომ ვინც არის დამკვეთი, ის დააკავშიროს დამკვეთის ინტერესის ობიექტთან. ამის ფასილიტაცია გააკეთოს. ერთგვარი შუალავარია. აი ყორანი რო არ გათეთრდება, ესე ვერ გაათეთრებს ლობისტური კომპანია თავის დამკვეთს. ეს არის უბრალოდ შეუძლებელი. აქამდე დაექირავებინათ. აი ეხლაც ხო ამბობენ, ისე ვიმეორებენ, რომ აი ესენი მუშავენ და ამათ მაიმუშავონ, თვითონ იმუშავონ, თვითონ ამუშავონ ის ადამიანები. თუ გონიათ, რომ ვინმე მუშაობს, ერთი ევროპის კავშირში ეს ასე არ არის. დიდი განსხვავებაა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროპის კავშირს შორის ლობიზმში. ორი აბსოლუტურად განსხვავებული რაღაცა. სხვანაირად ხდება ეს ამერიკის შეერთებულ შტატებში, სხვანაირად ხდება ეს. ბატონო გია, ძალიან ცოტა დრო გვაქვს, ძალიან ცოტა დრო გვაქვს. აუცილებლად კითხოთ ერთ საკითხს, რაც ასევე გავრცელდა და გაიჟღერა, ეს იყო უვიზო მიმოსვლის საკითხის გადახედვა, რომელიც ევროპის კავშირის დღესასწაულში შეიძლება დადგეს. აი ესეთი ინფორმაციაც გავრცელდა. აი ამ საკითხს თქვენ როგორ უყურებთ? მიმდინარე მოვლენებიდან გამომდინარე, რაც ხდება, შეიძლება თუ არა რამაც რეალური იყოს? თუ საქართველოს ხელისუფლებამ არ მიიღო ის ზომები, რა ზომების მიღებისკენაც მას მოუწოდებენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, და გავიმეორებ, რაც ერთხელ მითქვამს თქვენს ეთერში, ის რომ საქართველო არის დამოუკიდებელი სახელმწიფო, ეს დიდ წილად არის განსაზღვრული იმით, რომ ჩვენ გვყავს კარგი მეგობრები და კარგი საერთაშორისო პარტნიორები. თუ ჩვენი დამოუკიდებლობის გარანტორი პარტნიორების მიერ გამოთქმულ მოსაზრებებს, შენიშვნებს, რჩევებს არ გაითვალისწინებს საქართველოს ხელისუფლება, პერსპექტივაში რასაკვირველია საკითხი დადგება. მაგრამ ამ ეტაპზე, ანუ მოკლევადიან პერსპექტივაში, არც მგონია საშუალო ვადიან პერსპექტივაში ასეთი საფრთხე ეხლა ამ ეტაპზე არ არსებობს. მაგრამ ჩვენ თუ გავაგრძელეთ ავტორიტარული რეჟიმის გამყარება, თუ საქართველო იქცა რუსული ტიპის ფსევდო დემოკრატიად, ხო, მაშინ რასაკვირველია ეს საკითხი არათუ დადგება დღის წესრიგში, არამედ შესაბამისი გადაწყვეტილებებიც იქნება მიღებული. ამის მაგალითებიც არსებობს. შეგახსენებთ იანუკოვიჩის მაგალითს და შეგახსენებთ პუტინის რუსეთის მაგალითს. რუსეთის მოქალაქეები არ სარგებლობენ უვიზო რეჟიმით ევროპის კავშირთან. იანუკოვიჩს რაც დაემართა კიდე, კარგად მოგხსენებთ. ბატონო გია, ძალიან დიდი მადლობა. კაცულის ისტორიაა. მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის, გემშვიდობებით. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე არ მინდა რომ ისე გამოვიდეს, რომ რაღაცა მის ჩასაფრებულის პოზიციიდან ვსაუბრობ. არა, აბსოლუტურად არა, მე პირიქით ძალიან მინდა რომ საქართველოს ხელისუფლებამ ყველა ის შენიშვნა, რომელიც აქვს ჩვენს პარტნიორებს, ჩვენს მეგობრებს, და ეს არის მეგობრული რჩევები და შენიშვნები, გაითვალისწინოს, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ვცხოვრობ ჩვენ ყველანი. მოგწონს თუ არ მოგწონს რომელიმე ხელისუფლება, ამ ქვეყნის მოქალაქეები ვარ და ნებისმიერი ხელისუფლების საქციელი აისახება ნებისმიერ ჩვენთაგანზე, ჩვენს შვილებზე, ჩვენს მომავალზე. ამიტომ ჩემი სურვილი ის კი არ არის, რომ რამე ჩავარდეს, არა, პირიქით, ჩემი სურვილი არის, რომ ნებისმიერ ხელისუფლებას კონდეს პროგრესი საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე, მაგრამ როცა ამას ვერ ხედავთ, საუბრობთ. მადლობა ძალიან დიდი გაცემაში მონაწილეობისთვის. კარგად ჟანდებოდეთ. გია ჯაფარიძე, პოლიტოლოგი იყო ჩვენი გაცემის სტუმარი და ვსაუბრობდით იმ შესახებ, თუ რატომ ჩავარდა ასოცირების რეზოლუცია და რატომ ვერ მიიღეს ერთობლივი დოკუმენტი.